იყო ერთი გამრჯე კაცი. ტყიდან მოდის თედოპაპა. შვილი შვილიც გიყავს ანცი. სახლში უცდის ვარდებს ხატავს. თედოს არ დავს მიაკითხავს. დახზე აწყობს დაღლილ ცულებს. ბავშვი ალბათ რამეს კითხავს პაპისგან რომ იცუნცულებს. ხელს ჩაკიდავს სახლში მიჰყავს. გზაში ამბობს პაპა თედო. შენაირი ნეტა ვინყავს ჩემო ტკბილო და იმედო. ცულმა სარდაფს გადახედა. ახე როგორ გადახედა? ცულმა სარდაფს გადახედა. ნახა გვერდით ედო ბარი. ცელიც თოხიც მოიკითხა და სულ ყველა მეგობარი. პაპი მეტი რად ვერ მოსჭერ. დაგიბლაგ და განაცული. რად მოდიხარ ასე ზოგჯერ დაღლილი და დაქანცული. დიახ შვილო გამიჭირდა. დღეს რომ ცულმა არივარგა, დამიბლაგ და არ მიჭრი და ვეღარ ვჭრიდი ხეებს კარგად. ამ დროს ცული იკვეხნიდა. უამბობდა დიდის ლხენით, დღეს მოვჭერი უღრან ტყიდან, მრავალნი და დიდი ხენი. ცული ლაღობს, დარდობს პაპა, თუმცა ერთად იყვნენ ტყეში. ცულს რა ძალა შესწევს აბა, კაც თუ არ უჭირავს ხელში. უპაპოდაც რაქნას ვითომ, იყოს ხერხი, ურო, ბარი, კაციც ვერას იზამს თვითონ, ღმერთის ხელში თუ არ არის. ცული, ბარი, თუ ცელი, თუ ნებისმიერი იარაღი შრომისა, რამეს გააკეთებს კაცმა ხელში თუ არ არის? ხო ვერ გააკეთებს, ხო და? ესენი არიან შრომის იარაღები, რომელიც ადამიანის ხელის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებენ თავის. ხო მართალია? ხო მეთანხმები? ხო და ადამიანი, ჩვენ თითოეული ადამიანი, აი ესე ვართ ღმერთის ხელში იარაღი. ანუ ჩვენ რო რამეს ვაკეთებთ, ჩვენ კი არ ვაკეთებთ, ღმერთი გვაკეთებინებს. ოღონდ ან ღმერთი და ან ეშმაკი. თუ ადამიანი ცუდ საქმეს აკეთებს, ღმერთი კი არ აკეთებს. ხო და ჩვენ იარაღი ვართ ან ღმერთის ხელში, ან ეშმაკის ხელში. ორი გზა, მესამე გზა არ არსებობს. ისე რომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ხოლმე, ვის ხელში ვართ იარაღი. თუ ტაქცეულს დაინახავ და წამოაყენებ, ვის ხელში ხარ იარაღი? ღმერთის ხელში. თუ დაუშვათ ვიღაცამ ფანჯარა ჩატეხა და შენ მასწავლებელთან დააბეზღე, ვის ხელში ხარ იარაღი? ეშმაკის. თუ დაუშვათ მშიერი ბავში ნახე და პური მოუტეხე, ვის ხელში ხარ იარაღი? ღმერთის. ხო და აიგრე ჩვენ ყოველდღიურად ან ღმერთის ხელში ვართ იარაღი, ან ეშმაკის ხელში. და მეორე ნახეთ ახლა რა ხდება. პაპა დაღონებულია, ფიქრობდა რომ უფრო მეტხეებს მოჭრიდა, მაგრამ ნაკლები მოჭრა. ცულს გონია რომ ძალიან კარგად იშრომ. ანუ მაგითი ავტორს რისი თქმა უნდოდა? ტრაბახი. ნახე. ცულის ტრაბახი. ტრაბახი და შენ რა ქვია? ისა, ჯული, ნახე როგორი ამბავია. შენ შეიძლება დღეს გაახარო ხუთი ადამიანი. და თქვა რომ აი, მე ღმერთის ხელში ვიყავი დღეს იარაღი, ხო მართლა ღმერთის ხელში გამოდიხარ იარაღი, რომ გაახარე ხალხი. ვიღაცა ანუგეშე, ვიღაცას დაეხმარე, ვიღაცას პური მოუტეხე. მოხუცბებო საფთიაქში გაეგზავნე, ვიღაცა შეშა დაუჭეხე, ხუთი ხო გამოვიდა. და შენ თქვი რომ აი დაუშვათ ახლა მოდიხარ სახლში და ცულივით ამბობ რომ მე აი ამდენი რაღაცეები გავაკეთე და შენ კმაყოფილი ხარ ამით. მაგრამ აქ ერთი მაგრამ არსებობს და კითხვის ნიშანი. შენ შეიძლება ხუთი ადამიანი გაახარე, მაგრამ ღმერთს იქნებ უნდოდა რომ იმ დღეს შენ შვიდი გაგეხარე. გესმის რაზე ალაპარაკ? შეიძლება შენ 10 ადამიანს დაეხმარე, მაგრამ იქნებ ღვთის ჩანაფიქრში ის იყო რომ შენ 15-ს უნდა დახმარებოდ. ამიტომ რაც არ უნდა გააკეთოს კაცმა, აი ეს კითხვის ნიშანი უნდა დასვას ბოლოში რომ იქნებ ღმერთს ჩემგან უფრო მეტი უნდოდა და მე ვერ შევძელი დღეს. აი ეგ სინანული უფრო მეტია ვიდრე ყველაფერი რომ ერთად გააკეთო. აი ეგ განწყობა რომ იქნებ მე ვერ შევძელი ის რაც ღმერთს სურდა. რაც თედო პაპას უნდოდა ცულმა ეგ ხო ვერ გააკეთა. მაგრამ იმას ეგ უნდა რომ აი შეიძლება მართლაც მოჭრა დიდი ხეები. მაგრამ
რაც papas უნდა და იმდენი ხო ვერ გააკეთე. შეიძლება ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ და გონია რომ არიქა უკვე ყველაფერი შევძელით, მაგრამ იქნებ ეგ არ არის საკმარის. ამიტომ ადამიანი ყოველთვის უნდა ფიქრობდეს რომ მე ალბათ ჯერ ვერ გავაკეთე ის რაც საჭირო. Da ese darçeba adamiani tamdabali da ampartavani ar ikneba, amaqi ar ikneba. Gesmit razia laparaki.